ის დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, მეგობრებო, მეგობრებო. ეს რიც ცოტა ხან ამას დაუწვეთ და მაგამდე ცოტა ან დაიყო და თან ვითამაშოთ, თან დაგელაპარაკებთ. მოკლედ, ამას რო დავდებ, ამ ეპიზოდს წინა ვიდეო უკვე დადებული იქნება ფეხბურთზე. აი ამ მატჩების, ეს 30 მატჩი რაც ვითამაშე და კიდე წინ მაქვს დანარჩენი მატჩები, მაგათი თამაში რა ერთ ეპიზოდში ყველაფერი და ნახე, ერთად არის გაერთიანებული ამის და ანუ იაპონიის ლიგის და იაპონიის თასის თამაშები, იმიტომ რომ გამოვედი ვაფშე და ნახეთ თარიღები აქ ეხლა. ეს თამაშები ვითამაშე წინ, რაც უკან რაც იყო, ესენი ყველაფერი ნათამაშები, აგრე 5-3 მაქვს მოგებული, 1-1 დავამთავრე, 3-1, 1-1, 2-1 და ეხლა მაქვს ეს არის იაპონიის თასის თამაში. ამას ვერ გამოტოვებ და ვერ გადავალ სხვა თამაშებზე. ამიტომაც მიწევს ეგრეთ ვითამაშო და მეთქი ბარემ ამისთვის ცალკე ვიდეოს გადავიღებდი და ეგრე დავიწყებდი. ეხლა ამ ვიდეოს რო ვიღებ, ცალკე ვიღებ ასევე წინა ვიდეოს, რაც იდება ამ ეპიზოდს დავდებ, წინა ვიდეო უკვე დადებული იქნება რა. ხო და დავიწყოთ, მეთქი რა მინდა, გამოდი. ბარემ დავიწყოთ. What the hell? დავიწყოთ. მეგობრებო, საპორას ხვდებით პირველივე. შემდეგი მატჩები ჯერ უცნობია, იმიტომ რომ აქ თუ არ გავიმარჯვეთ, შემდეგ მატჩები არ გვექნება და ამიტომაც არ ჩანს რუკაზე. რუკაზე რა კალენდარში. საპორა. აბა როგორი ხარ საპორა? ოლივერი გალდინს აწვდის, ფორმები შავი წითელში. ოპ, იმათია ბურთი და პრესინგით ეგ არის. ოპ. დაარტყი. შეთ, ტაკაკი. რა გოლი, რა ბურთი აიღო და შანსი გამიფუჭა. კაია, ისევ ჩვენ ჩავიგდეთ ბურთი. ოლივერა წავიდა, გაიქცა ოლივერა, გაიქცა. ჩაწოდა, არა, ვერ გავიტანეთ. კაი, არა უშავს. ოპ. კაი რა, მიდი. შენ გადაცვალი აცილა. წავიდა ოლივერი, ოპა, დაიჭირა ბურთი, გაიქცა გარბის. ჩამო, შენი, ჩამო. გოლ! ვი გაიტანა? მიჩაუდი. ყოჩა, კაი ასისტია ოლივერი. გვერდიდან აზრი არ ქონდა, მფარავდა, ეს მფარავდა, ვერ გავიტანდი. ამოვედი და მივეცი პასი და კარგი მასში იყო მაჩუდე. რანაირი სახელია მაჩუდე რა არის? მიდი მაშინო გაიქცა ოლივერ, შედი საჯარიმოში, პას გიკეთებ. შეთ, მაგის სანამ მიგეც მეთქი ოლივერს მიცა წინას დავაჭირე და რომ მიიღო ეგრევე დაარტყა. კაია, მაჩუდე გაიქეცი, ოლივერ შედი საჯარიმოში, სად გარბი ხარ, წადი საჯარიმოში. ეს ჯარიმა, რა გამიკეთა? წავიდა, ეს გოლია, ოლივერ გოლია, ეგრე. ბიჭო, რა გოლები გაგვაქვს რა არის? ეგონი რამდენი გოლი გავუტანეთ? გოლი გავუტანეთ, რამდენი ბურთი გავიტანეთ? 2, მე მგონი 1-4 გავიტანე ამასობაში. მაგრამ იმდენი შანსი მქონდა და იმდენი გამიფუჭდა. 4 კი არა 5 შეიძლება ყოფილიყო ყველა გამიტანა. წადი ოლივერ, წადი წინ, მან დატო დგახარ, მაგრამ პრინცესი წახვიდე წინ. აფსაიდში იქნები, ჩაგიწოდო. აფსაიდში ხარ, არ ხარ. მაგრამ ეხლა აზიერ აქვს. ცუდი პასი ქონდა. გავცდი. კაია. აჰა. მე ახლა ეს ტაიმი მაქსიმალურად გავწელოთ. მე არის დროც გავიდა. რა რამდენი შანსი ქონდა, რამდენი გამიფუჭდა. ოლივერმა და მიჩაუდი. რა თქმა უნდა, ესეც ვიზავ, არა, ეგ მაგას შემდეგ თამაშზე გამოცვლი მაშინ და დანარჩენები იყვნენ ასე. იმედია მალე ავაგროვებ ფულს და ვიყიდი რამეს. ანუ ბლომად ფული მაქვს ახლა, მაგრამ მინუსებში ვარ, ვერ ყიდულობ და ასეთი რაღაცა გადავწყვიტე რა. რომ ესა მეკარე მყავს ასე თუ ისე კარგი და არ მყავს ან მერე განახებთ ახლა დრო არ მაქვს მაგის. ან ცენტრალური მცველები არ მყავს, ნახევარმცველები, ცენტრალური მოთამაშეები, წესიერები კი მყავნან, მაგრამ ეგენი ეს უწდები და ასევე ზამენაშიც არ მყავს მაგათთვის ხალხი. ერთიც რო ვიყიდო რა, ეგ, იმიტომ რომ მეტი შეიძლება მომივიდეს, მაგრამ ნახეთ, მინუსებში გამიყვანს ეგრევე და ერთზე მეც ვერ ვიყიდი. ერთიც რო ვიყიდო, მივიყიდი კარგს რა, მართლა კარგი უნდა ვიყიდო. და ეგეც წამადგება რაღაცეებში და მერე იმის მინუსებიდან რო გამოვა რაღაცა ცოტა ფულს რო ვიშოვი, მერე გავუშვებ იმაზე მიქაუტაძეზე და მერე ოლივერი არ კარგი მყავს, ბოლოსკენ ვიყიდი მიქაუტაძეს. თან იაფია ძალიან. მიქაუტაძე 4000-მდე ჩამოვიდა 7000-დან. ეს რა გააკეთა? ბურთი გააჩერა, რო. ოპ, ზეწოლა მარა ვერა სუზუკის რაღაცა შთამომავალი ხო არა ხარ შენ, სუზუკუ. მიაზავა. 65 წუთი გვაქვს. კიდე შეგვიძლია გავიტანოთ გოლი, ანუ ბურთი და გავაკეთოთ გოლი. ფუშენი, ეგ ცუდია, მაგრამ ბურთი ჩვენია. წავიდა ოლივერ, ცარიელში ხარ, მიდი და არტყი, გოლ! კიდე ერთი, 4-1. 4-1-ია. 4-1-ია. ამათმა შეცვლებამ ხო დამტანჯა, უი, ეგ კაი გამახსენეთ. ო. აპ ჩვენ შეცვლა არ ჭირდება ჯერ, არა არიან გაცვლებულები. შენ ჰატარო, კაი მეკარე მყავს მეც ჰატარო. წავიდა, ოპ, ვერ გამოგივიდაო, ხო? შენი ჩანაფიქრიო, ხო? წავიდა და ბურთი მოიშორეს და შორს გადააგდეს. არა უშეს ახლა ჩვენია. თან ჰაუტი რა არის, აუტი. ჰაუტი პირველად გავიგე რა არის. ჰაუტი. ახალი სიტყვა გამოვიგონე მეგობრებო, ჰაუტი. აუ შენი კიდე მიჩაუდი მომიჩეხეს ბიჭო. 1-4 დამიმანვალიდეს, ძლους გამოიყვანეს სათამაშო და კიდე. ეხლა იქ არ განახებთ ხოლმე მაგეებს, იმიტომ რომ მაგაში აღარ მინდა დრო დახარჯო. გოლ! ქროკ, გოლ, ქროკ! ეს რა იყო? 5-1, 5-1. ნახე პროსტა, ვა, ეგრევე. და აქედან უფრო კაცი გამოცდილი როგორ ჩაახვია. ეგრევე ძმა, რა სიძახი. საგა გავიდა, ვიღაც შემოვიდა. ვეღარ დავინახე რა ეწერა. 5-1. კაია, კაია, კაია. ძალიან დამეღალნენ მე აქ და ეგ უკვე აღარ მომწონს. კაი რაც არის. ბოლო თამაშები აღარ შევცვლი, იმიტომ რომ კონტრაქტის მერე ისინი ჩამომაკლდება და ეგ არ მაწყობს რა. მიდი, ემქუქ. მიდი, ეგ არის, მიდი და არტყი და გოლ! ქროქმა გოლი გაიტანა. ვა, აბა რისი კაპიტანია ქროქი, რომ გოლი არ გაიტანოს. მაგრამ როცა შემოვა თამაში თრონსი, ის გახდება კაპიტანი. ქროქი დროებითი კაპიტანია. ტიპი ისე დაიხადა და ვეღარც კი დარბის, მაგრამ მოუგეთ 6-1, ბიჭო, გავასაზიზღრეთ. რას მეუნევით? ნახეთ პროსტა მეგობრებო. ეს არის სუპერთასის ესენი რა. 5-2 ჰაკიოტო ტოკიშიმა ზეთამაშა მოუგო და მატჩიდან გაუტანა იოკომა ბლუს 6-4, ანუ 6 გოლი. ანუ მეთქი ჩემი რეკორდი ვინმე თუ მოხსნა მეთქი და ერთნაირი გვაქვს. მოხსნით არავის არ მოუხსნიეთ, მაგრამ 6-4, მაგრამ უფრო მეტ, ანუ 10 გოლი, 10 ბურთი გავიდა კარებში, ორი მხრიდან ვთავთავთ აქ. ჩვენთან 7 მთლიანობაში. რა მოხდა? დამღალესო, ამათმაო, დამღალესო, გამო შედი თიმში და ვის უნდაო პლეიერებში არა კაცო შემეშალა კაც გამო მაედან კონტრაქტებში შედი და აჰა 300 გადაიხადე 30 მატჩისთვის მაგისთვის ეგ არის კიდე მეტი რაღა გვინდაო მალე სხვასაც ამოეწურებათო ვადაო. სენდაი. შენ დაგამარცხებ და გადავალ ნახევარფინალებში სენდაი და იაპონიის სუპერთასს მოვიგებ მერე და გავიმარჯვებ ფინალში, გაიგე? სენდაი. პირდაპირ რა თქმა უნდა არაფერი ზედმეტობების გარეშე დავიწყოთ და რა თქმა უნდა ბურთი უნდა დაგვარჩვას ეგრევე სენდაიმ და კაც წავიქეცი. მართალია ამის ბრალი არ არის, ჩემი წავიქეცი, მაგრამ მაინც და სოლიდარობა გავამიხატეთ და ერთ ფერებში რო არიან ჩვენი მეკარე და იმათ მოთამაშეები. კიდე კაი. რომ გამოიყენებინა ეგ შანსი გოლს გამიტან და უეჭველი ჩემი შეცდომის ბრალმა გამოეგეც. და უკვე ნამ ხელაზე ეს უეჭველი ჯარიმე, კიდე კაი. აქედან მაინც გოლს ვერ გავიტან და რა აზრი აქვს რა იქნება. ნათ დაიჭირო. ეგრე მიდი აჰა დაიქეცი მიდი ეგრე წავიდა. მიდი, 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 მიდი. ფუშენი. არა. მიდი, წავიდა ოლივერა, მიდი, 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 მიდი და დაცხე და გოლ. 1-0, 1-0. წავიდა ეხლა მეორე გოლისთვის მზადებები. ოპაც და ოპაც. თუ ჩამოხვალ მაშინი თუ რაც ქვია, პას მოგცემდი. გოლ ოლივერი, ისე ოლივერი, ოლივერში აქვს საჯარიმოში და ოლივერს გააქვს გოლი. რადგანაც გახსნილი არავინ არ არის გახსნილი მეთქი. რომ პასი გაუკეთოს. და ისე ყველაფერი თავის თავზეა აქვს. რატომ? რისთვის? რამფერ? რატომ? რისთვის? რამფერიო? ისევ ოლივერა, ისევ ყოველთვის ოლივერა. შეტობა, შორშეტობა, შეტობა, შეტობა, შეტობა. წაართვეს, წაართვეს. ოპაც, კაია. ისევ ჩვენი ბურთი. მიდი. არა, წაგვართვეს. მიდი, მიდი პასი არ გააკეთოს, ეგრე, ეგრე. პირველ ტაიმი მორჩა. ოლივერი, ოლივერი. აბა, რამდენი გოლს გავიტანთ თქვენი აზრით ამ მატჩში? თუ ასე სრულად გავაგზავნეთ თამაში. ვაი, რა გააკეთა, რა გააკეთა? არა და მაგისი იყო ბურთი. კუთხური ძალით გააკეთა კუთხური მე მგონი. მაგრამ მაინც ეგერიეს. ბურთი ჩემი მე დამრჩეს. სამაგიეროდ. რა გააკეთეს თუ? ტიპი გახსნაში დამიტოვეს. აუ, მე რა გავაკეთე, მე რა გავაკეთე, ხალხო. ღმერთო ჩემო, წავიდა, გაიქცა. ჯარიმა არ არის? სალტოები გააკეთა ჩემიანმა ჰაერში ისე და ისე წააქციეს ტიპი ისე წააქციეს, სალტოები აკეთა და არ არის ჯარიმა, შვილო ჩემო, რა მოხდა, არაფერი, იცის თამაშიო ხოლმე ეგრეო და მომაძახეს ეგრევე. ოპ, ოპ და ძელი! ძელი, კაი რა. სადაც იმაეთკენ არავინ არ არის, არავინ. პრესინგში არ. ოპ. კაია, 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 წავიდა, წავიდა, წავიდა. მიდი. იოპაც. არა, რად გინდა? ოჰოიე. შვენიერი წადი, მიდი, წადი, შედი, საჯარიმო, შედი. გაგიკეთებ, არა შედი. ჩემი ბრალი იყო ეგ, ჩემი ბრალი იყო. ვაიმე, ამას ესეც. წადი, მიდი, წადი, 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 შედი, შედი, შედი. თუ შენი აგვიღო. ორ გოლზე მეც ვერ გავიტანთ, ნუ თუ აბა არ მომიღესოთ ორ გოლზე მეც. აი, აქ უკვე ხვდები რა მოხდა. უკან მივუთდე, უკან გავუკეთებთ გოლი ორ პასი და ტიმას ადისტროლა ბურთი. ეს შანსი უნდა გამოიყენოთ კიდევ ერთი გოლისთვის, თვის. Shit, shit. არა უშავს 2-0 ძალიან კაი შედეგია. ეგ იყო და ეგაო. ეხლა შემდეგ მატჩისთვის მოვემზადოთ, რომ იქაც გავიმარჯვოთ. ჰატაკესთან არა, ჰაკატესთან, ჰატაკე კი არა, ჰატაკე შენი საიდან გამახსენდა? საიდან გამახსენდა რა ჰატაკე ისა? რა ჰატაკე კაცო, ჰატაკე ჰაკატე ისაც ქვია რა. ჰაკატე. ჰატაკე. ჰატაკე კაკაში. მაინდა გამახსენდა მაგრამ ვოც ეგრევე რატო მომადგა ეგ? ვის არ მოადგება, პროსტა იმენა ვინც ჯარიმა და პენალტი. ტიპმა იმენა პირველივე წუთებშივე პენალტი აირტყა. და იმედია ვერ აიღებ, ვერ აიღო, რა თქმა უნდა. გოლ. თქვენ ეგრე მოუჩეხოთ ხოლმე თქვენ საჯარიმოში და მე გოლებს გავიტან რა. პირველივე 5 წუთშივე გოლი გაუტანეთო. ძალიან გაჩაუხდი იქ. ტაქტიკურობა იყო სრულიად ეგ ყველაფერი წადი და მიდი. გოლ ოლივერ. კაი იყო, კაი. გადაერთნენ გალდინზე პასი რომ მივეცი. გამიხსნა მერე ოლივერი კარგ პოზიციაზე, მივეცი პასი და არა. წავიდა, ოპ, კინაღამ, შეთ. სტრონს, მიდი, მაგან არ გაჯობოს, მიდი, წაართვი. შენ ხომ უმაგრესი მცველი ხარ. მიდი, ოპ, და ეგრევე მიუვიდა ოლივერს, ოლივერიდან გადავერთეთ გალდინზე. აქეთკენ წამოდით, ოპ. ეს არგი ჯარიმა უნდა ყოფილიყო, მაგრამ არ არის, კი ბატონო, ნუ არის. წავედითო. და გოლ. და გოლ. იცოდეთ ვის უპირისპირდებით. ეს ტოკიოა, ბიჭებო. რავი, ეგრევე გალდინმა აიღო ბურთი. ოეპაც. არა უშავს, ისევ ჩვენია. მათ უკვე ტვინი გააბურღესო, თან მაგრათო. კუთხური ტიპს გავატანინე, ტიპს გადავაგდებინე ძალის კუთხური რა. აუტი. გოლ. ეს რა იყო ძმა, რა გოლი შესვა ტიპმა. ეგრევე ეს აუტი და ვაწოდე მაშინ დავინახე, კარგ პოზიციაზე იდგა და ეგრევე მაგას ჩავაწოდებინე. ეგ ოც კაია, ვიცათ ეგრევე ხვდებიან და შედიან კარგ პოზიციაზე, რომ მიიცე პასი, გაიტანო გოლი და აი როგორც ახლა ეს მოიქცა, შეიჭრა ეს გამეპარა. ჩემი ბრალი, იმიტომ რომ მაგის საედაც ეგ შევიდა, მან აი ახლა როგორ მოგინიშნოთ, რომ აქ დარბის, ეხლა რო გვერდზე მივიდა, მიდი დაარტყა. ეგ იდგა მაგ პოზიციაზე და მაინდა გავიყვანე, მე გავიყვანე. და ეგ შეიპარა, ეგ პოზიციაც არ იყო და გაიტანა გოლი, მაგრამ no problem. პირველივე ტაიმში ხო არ მიღადავებით 4 გოლი? და იმარა კუთხური, კაია კუთხური. კაია, ეს მუსიო მორჩა. მორჩა ძალიან გაგვიგრძელდა. სხვას მინდა ჩამეწოდებინა, მაგრამ სხვას მივეცი შემთხვევით. კაი, ამ ერთ ტაიმში რა მაგრად ამიღალნენ ბიჭები. ვინ გაუშვა, რა გაუშვა, როგორ გაუშვა, რანაირად გაუშვა, აბა ეხლა მითხარით. ეს გაუშვათ, აი ეს რაც მინდა კაცო, აი ეს მოგიდოთ ხელი და გაუშვათ აქ. ეს გაუშვათ აქ, აი აქ და ეს ასე. ეს ასე. ეგ ეგრე. ესეც ეგრე. სხვები რავი არიან ჯერჯერობით ჯანზე, ოლივერიც კარგად არის, გალდინი მაშინიც კარგად არის, ქვევითაც მცველები კარგად არიან ჯერჯერობით. მე აი მეორე ტაიმში უკვე 70 წუთზე, რო შევამ 70 წუთი იქნება. ეგრევე შევხედავ, იმიტომ რომ იმებს შესვლა დაჭირდებათ, რა თქმა უნდა. მცველებს. ვაიმე, რა გავაკეთე. ო, კაია, ეს ჩემი მხეცია, ჩემი მცველია. ჩემი გულის კარების მსველი ბიჭია ეგა. კაია. ოიმე, რა გავაკეთე? ოპო. ვის ჩააწოდე შენი? ვის ჩააწოდე? აბაც. ესა მანდა და ესეც მანდა. ეგრე უკვე საომავლოდ დაგჭირდებაო. წადი. ეგ არის კაია. ეს რა იყო ხალხო? ვიდმე იცი მაგას წავიდა. ვერ დარბის ტიპი რა ჭერს? ეგ არის წავიდა გაგაზა. მიდი, ოპ. არა. მაშინ გავიდა და კანამა თუ რაღაცა შემოვიდა. კანაფი მე მგონი. კანაფის თოკი. მიდი. ოპ, კაია, არა, კუთხური არ არის, კაი, კუთხური, კაი, არა, უშავს. ტანაკა. ვის მიეცი? მეთქი წვიდა ვერ მიცემდა გალდინს. კონა, კაი, არა უშავს აქაც ეგრე ვიზავ. ოპ. იამათია. ბევრს დაამატებინა ეგრე გამოდის, იმიტომ ძალიან ბევრი კუთხური დაუტი იყო უკვე. ეგრე გამოდის, ოპ. კარგად გამცდა. კიდე გამცდა? კაპიტანი ეძახი შენა და აცილა. აუ, კიდე ერთი მინდა და ბარემ გავახუთმაგებ რა. 5 გოლი იქნება კარგად შესრულებული, ლამაზად, ჩვენივრად. ოპ, ოპ, ოპ. მიდი, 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 ოპ, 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 ოპ. ვაიმე, რა მოხდა, როგორ? რანაირად? წავიდა. თხოვ რა, დრო მომეცი შეტევისთვის, არა. იქ რა მომივიდა, კაც როგორ დავკარგებთ. ოლივერი, ემ კუკ. ჰატაკით დავამარცხეთ. ასე იგი, შემდეგ შევხვდებით ან მაციდას, ან კურაშიკის, ან შიმიზუს. ეხლა ნეტავის ბრძოლებით სახელი კი არ დამინახია მაჩიდას, ხო? და ნახევარ ფინალია და მერე ფინალი იქნება. ეს შევეძებთ ფინალში, ნეტა საინტერესოა. კაი იყო. მარტივ გამოსაცნობი იყო რა სიზავდნენ. აუ, რა მოხდა? ტიპი ახტა, დახტა და ბურთთან გაჩნდა. რა მოხდა, ბიჭო? არ კი ხვდები რაც მოხდა, მაგრამ რანაირად? გოლ, ეს მაინც ხო არის გოლი. ოლივერა, უქო მაგოთ ოლივერას. ბურთზე იყო ძმა, არაფერი პირადული, ბურთზე იყო უბრალოდ, ჩემო ძმა ვალემაო. ბურთია, შენ ხარ, რა ჩემი ბრალია. უბრალოდ მიდგამ განე ბურთს. ვერა, დამატებით უკვე ძალიან გვერდზე ვიყავი, არ უნდა დამერტყა. წადი მიდი, არა. ეგრე, კაია, ერე გაცდი. მიდი. დაარტყი გოლ, ოლივერა. ხო არ მეიღა დავებითო. ტიპმა ეგრევე ქუსლით ჩაუპასა. კაპიტანმა ხო არ მეიღა. მოიცა, კაპიტანი ეგ რატო არის? კაპიტანი ქროქსი რატო არის, როცა ეს არ არის კაპიტანი? ქროქსში გადავიდა კაპიტანმა, მაგრამ ეს გახადეთ კაპიტანი, ძმა. ავტომატურზე აბა დავაყენოთ ერთი ეს და ნახოთ, ავტომატურზე თრონს აყენებს, ხო? ოლივერა პენალტები. ზოგადად ქროქი ურტყავს ხოლმე. დანარჩენი თავისუფალი ყველაფერი ქროქი ასრულებს. გასაგებია. პრესინგი მომზადოთ და დავაპრესინგოთ სტრონით. ვაიმე, სად გადავრჩი? გავერთი პასაობით. ესეც გართულებული აქვს. ოპ. წავიდა, მიდი, შედი შიგნით, შედი მეთქი შიგნით, რო გეუნები, შედი, შეკაი ადამიანო, კი არ გატყუებ ან რამე ვა. ოი. არაფერი აღარ დაარტყა მათ. ოი შენი. და პირველ ტაიმი ამოიწურა. აბა ეხლა მოდი შევხედოთ ოლივერ უკან. ამ რეკლამებმა ტვინი გაღუნეს. ოლივერა არის ოლივერა ჯანზე, რიგზე, მერე ეს აქ არა. ეს ასე, ეს მერე აქ ავწიოთ და ეს მერე ასე ფორმაცია შევცვალოთ, რადგან ეს აქ ვერ თამაშობს, არა, იმ მეორეს რა უყო? კი, კიდე გვინდა ცენტრალური მცველი, რომ ის შეიცვალოს ხოლმე, იმიტომ დანარჩენი დიდად უკვე ისინიც აღარ იღდებიან დიდად, იმიტომ რომ კარგად გაუძლიერე მცველები. თუ რამე მაგათ შემცველებიც ყავს და რადგან ეს უკვე დაიღალა და აღარ შეუძლია თამაში, მაგას მოკლედ რის გაკეთება მიწევს. ამის ის მოედანი არ არის ეგ და მან არ უნდა თამაშოდეს ან პოზიცია, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს. დაღლილი მოთამაშეს მის ჩვენი ისეთი მოთამაშე ჩავაყენო ის რომ ის პოზიციას არ არის რა. ეგ პოზიცია რა რო ითამაშოს. ძახი არ დაახატა, ანუ მაგ პოზიციაზე თამაში შეუძლია. თუ ძახილს დაახატებს, ანუ კი შეიძლება გათამაშებინებს, მაგრამ ნახე მაგ პოზიციაში მაგას მაგ პერსონაჟს ან ადამიანს არ ექნება ნათამაშები და რა მოხდა? გამეორებაზე ვნახოთ აბა. დაარტყა, მეკარეს მოხდა, იმან უკან გამოვაგდო, ამან ეგრევე წიხლი მიარტყა. აქედან უკან გამოჩნდება, ნახე. და იმან ეს პაკეტი ჩასდა ეგრე გაიტანა გოლი. ხო არ მიღადავებით. ოპ. ო, კარგად მომატყუა, კაი არა უშავს. ოპ. ჩემი ჰატორუ. და ჩემი ანაფეხი ჩაარტყა, no problem. ეს აზრას ვერ გაიტანს გოლს. ხო გითხარით, იმიტომ რომ კარებს ჰატორუ მიყენია. ჯარიმა. მიდი. დაარტყი. ვერ მივასწრებთ, ამიტომაც დავიწყოთ და ბურთი ჩვენი იქნება. კაი, გამოდი აქეთ გამოდი, კაი, მიდი ეგრე. მერე შენ ეგრე გააკეთე პასი, ოლივერა წამო გამოიქაჩე. მიდი პასი გაუკეთე ეგრე, მიჩაუდის. წადი. მერე ეგრე და გოლ! რა გოლი, რა გათვლა! ხო არ მელანს ღანდა რავე ბითო, რა გოლი. 4-0-ს უგებთ, ხო არ მეღადავებით. აი ეს არის ნახევარ ფინალი, ვანად გურებთ ოპს. ჩემი შეცდომა და ვერ გამოიყენეს ჩემი შეცდომა. ოპა, ოპონენტის განადგურება, აი ამას ქვია რა. ამას ვერ მომონტაჟებ ამ რეკლამებს რომ მიგდეს ხოლმე მაგებს. ამოუშლი მონტაჟით. თუ სადმე არ გამომრჩა. და მერე დაგიდევთ და მაგამდე დაგიდევთ უკვე ჯერ სუპერლიგის თამაშს და იქაურობის მოგებას რა. ჯერ არ ვიცი უკვე გითხარით მოვიგებთ თუ წავაგებთ იქ. იმიტომ რომ ორივე ერთდროულად იღება რა გადაღების პროცესში ორივე ერთდროულად. მაგრამ აქედან გეუბნებით მოვიგებთ, რადგანაც მე ეგრე მჯერა და ეგრე იქნება. დრეს TV. ოპა, 5-0? მეხუთე გოლი ოდესა გაუტანე. ისე ვიყავ ლაპარაკი გართული, მეხუთე გოლი ოდეს გაუტანე ვერ მივხვდი. ხო არ ვეღადავებით. წავიდა, მიდი ოლივერა, მიდი. ოპ, ოპ, კიდე კაი არ მომჩეხა. აგერ მეექვსე გოლი. გატყდნენ რა, მორალურად ძალიან გატყდნენ. და კიდე გვაქვს 5 წუთი დრო რა. ას მე რატომ აძლევ, მაგას ვერ ხვდები, მაგრამ კაი ნიჩიო. ოპა, აი ეს უკვე მე გავაფუჭე, როცა შემიძლია წავსულიყო და მეშვიდე გოლი გამეტანა. ესეც მე გავაფუჭე და ოპაც. ეხლა ეს თუ წავართ მე აქ, როგორგანან ბაზარი არ არის, ანუ იცი ასე უნდა ისროლოსო. პასი გააკეთა იქითკენ, მაშინ შენ ესე გადმოცვალე და ასე ოპ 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 ოპ. მიდი, ეგრეთ ჩაჭერი, ეგ არის. შევზღუდე და მარტო ერთ ხარეს შეძლო და ერტყა და მაგ ხარისკენ მეკარე იდგა. ამიტომაც ყველანაირ შემთხვევაში გაიტანდა, ეს აიღებდა გოლს რა. ბურთს მეკარე გოლს აიღებდა რაც ნანარი ნათქვამია. კიდე კაი. გააცილეს საერთოდ. მიდი ეგრე. ოპ, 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 არ გაპატიებ, იცოდე, არ გაპატიებ არაფერსო. მიდი და მეშვიდე გოლი, მეგობრებო. ეს რა თამაშია? ეს რა თამაშია? ეს არის თქვენი იაპონიის უმაღლესი სუპერთასი? ეს სუპერთასია, უბრალოდ თასია და სუპერთასი ჯერ არ არის. ეგ მოვიგეთ წეღან. წინა თამაში, წინა ვიდეოში. ბიჯო, რა იყობო? ნახე, ერთი ოკამპომ გაიტანა დარჩენი ოლივერი. 6 ბურთი გაიტანა ოლივერმა, ხო არ მიღადავებით. ბოლო მატჩი დაგვჭა და უკვე ამ თამაში დავასრულებთ იაპონიის თასის თამაშს და ნახოთ როგორ განვითარდება. იმედია არ წავაგებთ და მოვიგებთ ამ თამაშს. თუ წავაგეთ ძალიან მეწყინება. წავიდა ემქუქს აქვს ბურთი, ემქუქი აწვდის მაშინს, მაშინი ცდილობს ჩააწოდოს ქუქერს. ქუქერმა ვერ მიიღო და დაკარგა ბურთი, ამ დროს დაიბრუნეს ბურთი, კონტრში თუ წამოვიდნენ, მაგრამ წავართით ბურთი, მაშინმა აიღო ბურთი, მაშინი ცდილობს გაიჭრას წინ, მაგრამ არ გამოდის, ამიტომ პასი უნდა გააკეთოს, მაგრამ პასიც არ გამოდის. უჭრიან და ართმევენ ბურთს, დავიბრუნეთ ბურთი, ცდილობთ შეტევაზე წავიდეთ. მაშინს აქვს ბურთი, გაგაზა მაშინმა ბოლომდე ჩაადგა 100, 120, 130 მიაჭენეს, მაგრამ ვერაო. ოლივერ, მიდი ოლივერ, ოპა, გაჭრა, გამოჭრა, თოლია. კუთხური, კაია კუთხური. ჯერჯერობით შეტევაში ჩვენ ვართ, ეგ მომწონს, კაია, შეტევა ყოველთვის კაია. აიღო მეკარე მამისი. რა თქმა უნდა, შეცვალე, არ მინდა მაგაზე, ოლივერზე არ მინდა კაცო. ისა მომჩეხეს ალბათ და პენალტია, ხო, რა თქმა უნდა. მე არ მომიჩეხიე და ოფსაიდი არ იყო. რა თქმა უნდა, ოლივერმა გაიტანა გოლი, ოლივერია გოლი რო ვერ გაიტანოსო. რა ძალაა დგათ ეხლათ, ა? უმარტივესად გამატანინეს ერთი გოლი. წადი წინ, ჩადი, არა შენი რატომ ჩეხავ და არ არის ჯარიმა. ოლივერ, წადი, ჩადი წინ, ჩადი. ჩადი, მიდი. ჯერ ემ ქუქს მივაწვდი, მიდი და დაარტყი და აიღო, მიდი, ოპ, აუტი. ჩვენია ბურთი, კაია ჩვენ რო ვარ შეტევაში. გოლ! ემ ქუქ! აიმე ატაკ მითვლდელია და აბა რა იქნება კაცო. მაგრამ ძალიან სუსტი ატაკ ფილდერია რა. 69-იანია, როგორც მახსოვს. ოლივერმა მიიღო ბურთი, წავიდა, გამეხსენით ვინმე პასი გამოვიდე, მიდი. ელ კარანაზო ცენტრალურმა მიდფილდერი იყო, ეგ მან ცენტრალური მიდფილდერი ან დეფენს მიდფილდერი. უფრო დეფენს მიდფილდერი მგონია. არა, რაიტ მიდფილდერია ეგ. ეხლა გამახსენდა, რაიტ მიდფილდერი იყო კარანაზო თუ რაც ქვია. უნდა დეფენსი ეგრე დეფენს მიდფილდერი ეგრე ზევით არ ამოიწევდა. და პირველი ტაიმი მორჩა. მაშინო კაი, ანუ არავის შეცვლა არ მიწევს ჯერჯერობით, ყველა ენერგიაზეა. თუ რამეა ორი მიდფილდერების შეცვლა შემიძლია როგორც შემტევის, ისე დეფენსერის. წავიდა, მიდი, მიდი ქორქ. ბურთი წართმევა თქვენ არ იცით რა. გაია ოლივერის ბურთი აქვს, წავიდა, გაიჭრა, გამეხსენით. ან მე გავიტან გოლს. ეგ არ გავჩერებულიყავ, ეგ ჩემი ბრალია. გადადი იმაზე, გადავიდა. ოპ. შეიჭრა, წავიდა, დაარტყა. მოვჩეხე შემთხვევით. დამატებას დავაჭეხი დარტყმას და ბურთი რო არ მქონდა მოჩეხა. წავიდა, შედი. შედი, ხო ხედა, მე ვერ შემოვდივარ, შენ მაინც შედი და ეგ არის ქორქე. ანუ ფორვარდი თატო ვაკეთებ ასისტებს. შემტევით რა. ცენტრალური ფორვარდი რატო ვაკეთებ ასისტებს რა. ნალა ჩემი კარისკენ წავედი ზეღან შემთხვევით. მაგდო და უკან ბურთი აბერია. მიდი. ოპ. მოგჩეხეს და პენალტი და დაარტყავს ოლივერი. ბევრი ლაპარაკის გარეშე გავუშვი ეგრე. What? რა იყო ეს, ოლივერი? სად გავუშვი ბურთი? ბურთი დავკარგეთ, ეგ არ მომწონს არასდროს. ოლივერს აქვს ბურთი, ოლივერი აზდის მაშინი გორბის, ოპ. უკვე აღარ დავაბრუნე ბურთი, არ ვიცი, მაგრამ შემთხვევით დამეწოლა და ავტორადაც გამოუშვა. უკან რადგან წინ და არავინ არ ყავდა. ჩამპასებელი უკაიას თრონს გადაეფარა. აი, თორე პირდაპირ გოლი იქნებოდა. მე კაი ერთ ადგილზე იდგა. წავიდა პრესინგი. წავიდა. ეგ არის, მოვიგეთ. იაპონიის თასი მოვიგეთ. იაპონიის თასი დაიწია, როგორც კოხტაც აიწიაო, რა თქვა ეგრე დაიწია რა. ეს დარწმუნებას გვანახებს, არ გვინდა. გამოტოვოთ. ასე იგი, გაიტანა ქროქმა, მერე ქარნაზმა, მერე ემქუქმა, მერე ოლივერმა, პირველი ოლივერი და მერე ემქუქი, მერე ქარანაზამ და ბოლოს ქორქმა. როგორც სხვადასხვა ხალხმა გაიტანა. 51-59-ზე ჩვენ მქონდა ბურთის უპირატესობა, ორივეს მქონდა, არა, მე მქონდა ერთი თავისუფალი დარტყმა. ყუთ კორნერი ქონდა თითო ორივეს, პასებში 45 იმათ და 47 ჩვენ გავაკეთეთ და ფოლებში და ოფსაიდებში ორი იმათ ქონდა ჯარიმა და ერთი ჩვენ. და სიო მეტი არაფერი ხო, იმათ ქონდათ ორი დარტყმა, ჩვენ 11 დარტყმა და 11 და 9 წავიდა კარებისკენ. ხო არ 11 დარტყმა რა, ასე იძახი, 11 და 4 გავიდა. არა, 9 წავიდა კარებისკენ, ანუ 9-დან 4. აჰა, ეს ვინ არის, ვინ აიღო, აბა თასი, რათა პირადი ჯილდო. აჰა, კაი. 4-0 მოუგეთ. გოლი არ ვერ გაგვიტანეს. და მთლიანობაში თიმ რანკინგ ბონუსი, ტოპ სკორენ ბონუსი და ტოპ ასისტ ბონუსი 200,150, ტოპ სკორ ბონუსი და 6950 რა. ბევრი არაფერია, მაგრამ რაც არის რა. და იაპონიის ლიგის ჩემპიონატი გაგვეხსნა? ერთიზე რეიტინგი არ გვინდა ეგა. 227 28 227 28 227 28, რა თქმა უნდა 62-იანი. The following player chooses rating ending the planning career. ანუ რეტრიმენტი თუ რაღაცაა რა. იაპონიის ლიგა 2028-2029 ეს სტარტი ნიუ სეზონ, ახალი სეზონიო. ამ ახალ სეზონში კიდევ მომცეს კლუბ მემბერშიპი, კლუბ ადვანტეიჯინგ, სპონსორი 7000 და აუ რას იძახი ძმა? რას იძახი? და ეს მაინტერესებს ახლა მე. სტენდიკს შევიდეთ. აუ, აქ ნახე რა გაგვეჩითა, აზია ჩემპიონთა კლუბი. აუ, მაგას უეჭველი ვითამაშებ შემდეგში. ანუ აზიის ჩემპიონთა კლუბი გაიჩით, ანუ როგორც ეხლა ესა კლუბთა ჩემპიონატებია ხოლმე ევროპაში, ეგეთი ის არის რა აზიაში. გეცოდინები ახლა ჩემი თქმა რა სჭირდებათ. ეს ჩვეულებრივ თასი, იაპონიის თასი, სუპერთასი ისევ არ არის ჯერ. როდის იქნება არ ვიცი, მაგრამ ამას უეჭველი ვითამაშებთ და ამასაც რავი ძმა რა. ასევე როგორც ვატყობ, ახალი ისინი შემოგვივიდნენ. სამი ახალი გუნდი შემოგვემატა წესით რიგით, რადგან სამი გამოეთიშა წეღან და სამი ახალი იქნება შემომატებული. Close. და ოი მეგობრებო, ფინანსებში ასე კარგად რო ვართ, ტრანსფერში შევიდეთ, რა თქმა უნდა ეხლა. მერე აქ 20 თაონში, მოიცა სანამ მაგას ვიდავ, ჯერ თიმს შევხედოთ. ხო არ მეღადავებით, ორი ფეხბურთელი მაკლია. აუ, კარიერა დაასრულეს იმათმა. ხო არ მეღადავებით, აი თუნდაც სად გამქრალე ეს ფეხბურთელები. კარიერა დაუსრულებიათ. ერთმა დაასრულა, მან ნახევარი მითო ყავდა. ნახევარი ისა მარცხენა შემტევი რო იყო, მაგან დაასრულა კარიერა. კაი, დროებით ეს დავაყენოთ და მოდი კვარაცხელიაზე რა გითხრათ, კაცო, კვარაცხელია ძვირია. ფინანსურ სტატუსში არ გვინდა, მოდი ტრანსფერში შევიდეთ და გადავხედოთ აქ. შეგვიძლია ვიყიდოთ მამარდაშვილის ფასიც აიწია, კვარცხელის ფასიც აიწია და აქ ყველას ფასი აწეულია, რომელსაც ვერ ვიყიდით. ამიტომაც მოდი გაბიერი არ გვინდა, აი ეს იყოს. ლევერკუსიდან გადმოვიყვანოთ ჩვენთან 10,000-ად. გადავიხადოთ და ამის შემოსვლისენი და თუ კიდე შევძლოთ მეორე ფეხბურთელი, ფული გვაქვს. წესდაით უნდა შევძლოთ მეორე ფეხბურთელის გამოყვანა. კაი, ტაში დაუყარეთ, გვიყო, ეხლა შემიყვანე ისე აქ. და ფული გვაქვს 9000, ამიტომაც ამის გამოყვანა შეგვეძლება და რაო? Reject transfer request. რაო. რაში მინდა მაშინ ეს ფული თუ აქ მიჩვენებს 616 და გაქვს დარჩენილიო. ხო არ მიღადავებით. ფინანს სტატუსი 616 შემოდის ახლა ფული და მე რო ვიყიდოთ აზია რა აქვს, კაი. აქ რა ხდება, ცოტა მაღალ დონის აიწინენ. კაი მეგობრებო, აქედან დაგეშვიდობით. მოვიგეთ სუპერ იაპონიის თასი. იაპონიის სუპერ თასი კაში. მოიცა. ვა, ეს ნახე, ამას რა თქმა უნდა ვითამაშებ, იაპონიის სუპერ თასი გვექნება ეხლა. შემდეგში იყოს. კაი მეგობრებო, აქედან დაგვიშვიდობით, აბა ჰეი და აბა ჰო, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.